საზღვაო პოლიციაში უმასპინძლდა საქართველოს აკრედიტებული პარტნიორი ქვეყნების საზღვაო და საზღვაო ატაშეებს, აგრეთვე საქართველოს საზღვაო სამინისტროს წარმომადგენლებს. შეხვედრის ძირითადი თემა გახდა სანაპირო დაცვის ფუნქციები და ამოცანები, ისევე როგორც სამომავლო ხედვები ქვეყნის საზღვაო უსაფრთხოების უზრუნველყოფის სფეროში და მისი ურთიერთქმედება თავდაცვის სამინისტროსთან ამ მიმართულებით. შეხვედრაზე ასევე განვიხილეთ შავი ზღვის უსაფრთხოების სფეროში არსებული და პერსპექტიული საერთაშორისო თანამშრომლობა და საქართველოს როლი ამ პროცესში. This was an excellent opportunity for all of us to sit together and to talk about existing cooperation and plans for future cooperation between our respective nations. The contribution of Georgia and the Georgian Coast Guard to maritime domain awareness throughout the international community and specifically in the Black Sea is a critical important lever and a valuable contribution to the international effort to create safe spaces in the international sea lanes and of course in Georgian territorial waters.